Kutaisi Sagrabulos Praxia, Patriot Alliances, Rigabiki dev Ertma deputatma, Vitali Bojorishul Madatova, Praxidans, Asushesahi Bojorishul Maganska de Baukodazera. Missi Opili Gundis Arabi am Gadatswati Lebas Negatura da Pasebe. Sagrabulos Tabjudamare, Patriot Alliances, every Tamas Margolashuli, Ambostrom, Bojorishul, Schodesho Praxia, Shigadaswis Practica Ops. Alliances kidev ერთი წევრის სტატომ მესხის თქმით დეპუტატმა გადაწყვეტილება ზეწოლის შედეგად მიიღო. Უფრო იყო რაღაც მეგობრული რჩევები, როგორც იტყვიან, ამ საკითხთან დაკავშირებით და მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაეტოვებია ფრაქცია და დატოვა დაწერა განცხადება 31 დეკემბერს ახალი წლის წინა ღამეს. ახლა თუ რას მოიმოქმედებს მომავალში ეს არავინ არ იცის. ალბათ არც უნდა არ იცის. Მაგრამ მეგობრული რჩევები ნამდვილად იყო. Მეგობრული რჩევები წყალებში. Და ადამიანმა ვერ ნახა თავისი ადგილი ვერსა და დადის. Ხან ერთ სკამზეა, ხან მეორე სკამზეა, ხან მესამე სკამზე არის და ალბათ საბოლოოდ ჩამოყალიბდება, როცა იქნება და დადგება ერთ ადგილზე. Ჩვენ ბოლო ორ წელიწადში, თუ წელიწადნახევარში საკმაოდ ბევრი ფრაქციის ატვება, ცვლილება, მატება, კლება ნახეთ და თუ გავიხსენეთ, მე ყოველთვის ამბობდი, რომ ტრაგედია არასდროს არა. Პოლიტიკაში არიან, ვისაც როგორ ესახება მის პოლიტიკური საქმიანობა, ზუსტად ისეთ გამცნობები ჯერ გაწყლევა მან მიიღო. Ჩვენ მქონდა ამის თაობაზე მასთან საუბრები, მქონდა გარკვეული შიშებიც, თუმცა პირდაპირ არ ამბობდა და არ დავს არ უთქვამს, რომ მასზე იყო რაღაც ეწოლები, თუმცა გარკვეული შიშები ჰქონდა მისი ოჯახის წევრებთან ან თავის თავთან დაკავშირებით. ამიტომ მიიღო ეს გადაწყვეტილება და ჩვენ ამაში რაღაც ტრაგედიას ვერ ვხედავთ. Საგრაბულოს დეპუტატი ვიტალი ბოჭორიშვილი ქალაქში არ იმყოფება. Ჩვენ მასთან სატელეფონო კომენტარი ჩავწერეთ. ბოჭორიშვილი ზეწოლას გამორიცხავს და ამბობს, რომ მისი გადაწყვეტილება ქალაქისთვის სასიკეთო იქნება. Არაფერი ზეწოლა არ ყოფილა, ჩემს გადაწყვეტილება. Მიზეზებზე შეგიძლიათ გველაპარაკოთ? Მიზეზი არაფერი, უბრალოდ გადაწყვეტილება დამოუკიდებელ დეპუტატად ხომ? Ну, а ქალაქისთვის რო იყოს ალკა გადანაწილება სწორად მიღებული და იქ გახილვა იქნება, რატო იქნება ყველა გადაწყვეტოს როგორც მას Patriota Alliance-დან ვიტალი ბოჭორიშვილის წასვლა საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრმა გია გოქაძემ შეაფასა. Მისი თქმით, ბოჭორიშვილის გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა. Გოქაძე იმასაც ამბობს, რომ ზეწოლების არ ჯერა. Ეს არის უპრინციპო ადამიანების გაერთიანება, მაპატეთ, მაგრამ ეს ხალხი, რომელსაც ხმა მიცა 2000 წელს ქუთაისში ამომრჩეველმა ნაციონალური მოძრაობის სახით, აღმოჩნდა უპრინციპონე, პირად ანგარიშები და პირად ანგარება დააყენეს ქუთაისზე და ქუთაისის მოსახლეობაზე მაღლა და ამიტომ ხელს ითფობენ პირდაპირ თუ არაპირდაპირ გადაგებით ერთი ფრაქციიდან მეორე ფრაქციაში გადაასვლით. Შეგახსენებთ, ვიტალი ბოჭორიშვილის გარდა პატრიოტების 12-კაციანი ფრაქცია კიდევ 5 დეპუტატმა დატოვა, რომლებმაც ქალაქის საკრებულოში ახალი ფრაქციები შექმნეს. Ქუთაისის 2014 წლის ბიუჯეტი 600,000 ლარით გაიზარდა და 43,704,000 ლარი შეადგინა. Პრიორიტეტად კი სოციალური და ჯანდაცვის პროექტების დაფინანსება ითვლება. Ცვლილებაა IP-ების დაფინანსებაშიც. Პირველი თებერვლიდან ხელფასები გაიზარდება იმ საჯარო დაწესებულებებში მომუშავე ადამიანებს, რომელთა ხელფასები საარსებო მინიმუმს უტოლდებოდა. Ჩვენი ბიუჯეტიდან ძირითადად ჩვენი მწირე რესურსებიდან გამომდინარე, შემოსავლებიდან გამომდინარე პრიორიტეტად ავიღეთ არსებული შენარჩუნება, იგივე ასე ვისაუბრეთ ორმოული სამუშაოები, გზების დაზიანებული გზის საფარი შეკეთება. Წლის განმავლობაში გვეცოდინება, რას დააფინანსებს რეგიონალური განვითარების სამინისტრო და რა თქმა უნდა სად შეკეთდება კაპიტალურ სამუშაოებს გულისხმობ გზის საფარი. Სოციალური საკითხებისა და იძულებით გადაადგილებულ პირთა სამსახურის მიერ მომზადებული პროექტები წელს 1,028,000 ლარით დაფინანსდება. ამ თანხიდან 500,000 ლარი მრავალშვილიანი ოჯახებისთვის არის გათვალისწინებული. Ცვლილებაა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებზეც, რომლებიც დღემდე თანადაფინანსების პროექტით სარგებლობდნენ. 2014 წლიდან კი სახელმწიფო მათზე პასუხისგებლობას 100% იღებს. Ახალი გვაქვს ის, რომ ჰემოდიალიზის პაციენტები, ჰემოდიალიზით დაავადებული პაციენტები, ბენეფიციარები მიიღებენ როგორც ასლარიან დახმარებას ყოველთვიურად, ასე ვთქვათ,
საჭიროებისთვის, ასევე ასილარის ოდენობის მედიკამენტებით უზრუნველყოფა მოხდება. სამედიცინო დახმარების პროგრამით ჩვენ ვეხმარებოდით 50%-ით მოთხოვნილებს, თანხის 50%-ს უფინანსებდით და ესეც 100%-ით გავხადეთ, ანუ 1000 ლარამდე ღირებულების 1000 ლარამდე თანხას გადაუხდით ოჯახებს, კი არა და პაციენტს, რომელსაც დაჭირდება მკურნალობა მთლიანად, ანუ თუ მას ჭირდება 1000 ლარი მკურნალობა, დაფინანსებთ მთლიანად 100%-ით. 2014 წლის ბიუჯეტს საკრებულოს პატრიოტთა ალიანსის წევრებმაც დაუჭირეს მხარი, თუმცა აცხადებენ, რომ ახალი საფინანსო დოკუმენტი მათთვის მისაღები არ არის. აღნიშნულ ბიუჯეტთან დაკავშირებით ჩვენ ფრაქციას არაერთი შენიშვნა ჰქონდა გამოთქმული, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ბიუჯეტის არ მიღება რაღაც პროექტებს, მთელ რიგ პროექტებს შეაფერხებდა, ამიტომ ჩვენმა ფრაქციამ ზუსტად იმდენი ხმა დაუმატა კენჭისყრის დროს, რამდენიც საჭირო იყო ბიუჯეტის მიღებას, რათა პროექტები არ გაჩერებულიყო, ხოლო ის შენიშვნები, რაც გაგვაჩნია, თან და თან პირობით, რომ ის შენიშვნები, რაც გაგვაჩნია, იანვრის თვეში შესწორების სახით იქნება შემოსული და გასწორებული. ჩვენ მრავალი შენიშვნა ჰქონდა, რაღაც საკითხებზე მივახციეთ შეთანხმებას, მაგალითად ბიბლიოთეკარებისათვის ხელფასების მატებას, სპორტული დაწესებულების ტრენერებისათვის პირველი თებერვლიდან ხელფასების მატებას, ამასთან დაკავშირებით აღმასრულებელ დაადოპირობა. არის საკითხები, რომელსაც თვლით, რომ არ არის სწორად გათვლილი, არ არის სწორად გაანგარიშებული და არ აჯდება იმ პრიორიტეტებს, რაც ქალაქისთვის მნიშვნელოვანი იქნება, და ამასთან დაკავშირებითაც მივიღეთ აღმასრულებლიდან პირობა, რომ იანვრის თვეში ეს შენიშვნები იქნება გასწორებული. 2014 წლის ქალაქის მთავარ ფინანსურ დოკუმენტზე ცვლილებები წლის მანძილზე ტრანსფერების ხარჯზე რამდენჯერმე მოხდება. ნიკიას ქუჩაზე რძის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე ნაძვის ხეები მოჭრეს, რასაც მოსახლეობასთან ერთად პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე გოგი წურაიაც აპროტესტებს. პარტიის წევრის განმარტებით მსგავს ქმედებაზე ადგილობრივმა თვითმართველობამ ნებართვა არ უნდა გასცეს. საკითხის გამოხმაურება მოხდა ქუთაისის მერიაშიც. ვიცემერის ნოდარ მიკიაშვილის განცხადებით, ნებართვის გაცემა ხეების მოჭრასთან დაკავშირებით მათ უფლებებში არ შედის, მაშინ როცა ეს ხდება კერძო მესაკუთრის ტერიტორიაზე. როდესაც პატრიარქს მოწოდება ყველა ქართველმა 12 ხე დარგოსო წლის განმავლობაშიო, ჩვენ ქუთაისელი მიმდგარი ვართ და 12 ხეს გერა 120 ხეს ვშვით და დარგვის მაგივრად მიმდგარი ვართ და ხეებს ვშვით. და მხოლოდ ერთი მიზნით, რომ კიდევ ერთი ბენზინ გასამართი სადგური დაემატოს ამ ქუთაის, ვითომ არ ყოფნიდეს რაც არის და რა ნახვზე არის ამ წუთას ქუთაისი. მე მინდა ქალაქის მერს მოუწოდო და უთხოვო, და ეს არ არის ჩემი მარტო მოწოდება და ახირება, ესა ყველა ქუთაისელის განწყობა, ამაში მე ვარ დარწმუნებული, რომ არ გაიცეთ ისეთი პროექტები, რომელიც გამოიწვევს ასლოვანი ნაძვების მოჭრას. კერძო საკუთრებაში არსებულ ნებისმიერ ქონებაზე ქალაქი არ გაცემს არცერთ ნებართვას, გარდა მშენებლობისა და მასთან დაკავშირებული საკითხებისა. სისულელეა ვთქვათ, რომ ვინმე სეზონში კერძო ეზოში დგას ხე და ქალაქის მერიამ გაცა ნებართვა ამ ხის მოჭრაზე, ან არ მოჭრაზე, ან იმის სხვა ფორმით დადიანება. ასე რომ არც იმ 15 ნაძვის ხეზე და არც სხვა მწვანე გამწვანებაზე ქალაქის, რომელიც კერძო საკუთრებაშია, ქალაქის მერიას არც ერთი ნებართვა არ გაუცი. შობის ბრწყინვალე დღესასწაული ქუთაისის ხანდაზმულთა პანსიონატის ბენეფიციარებს ფიზიკა-მათემატიკური 51 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა და პედაგოგებმა მიულოცეს. სკოლა საერთაშორისო პროექტშია ჩართული, რომლის ფარგლებშიც ხელნაკეთი საშობაო ბარათების გამოფენა გაყიდვა მოეწყო. შემოსული თანხით კი პანსიონატის მოხუცებისთვის საახალწლო ნობათი შეიძინეს. ჩვენი სკოლა ფიზიკა-მათემატიკის ნომერ 51 საჯარო სკოლა ჩართულია საერთაშორისო პროექტში ეთვინინგის ეგიდით. 4 ქვეყანა მონაწილეობს კიდე ჩვენი სკოლის გარდა: ესპანეთი, თურქეთი, რუმინეთი და უკრაინა. ამ პროექტის მიზანი იყო, რომ მოსწავლეებს დაემზადებინათ ხელნაკეთი საშობაო ბარათები და გადაეგზავნოთ შემდეგ ფოსტის საშუალებით ერთმანეთთან ჩვენთან ჩამოსული ბარათებით ჩვენ მოვაწყეთ გამოფენა სკოლაში და შემდეგ გაყიდვა და აუქციონი. ჩემოსული თანხით შევიძინეთ ეს საახალწლოობათ და როგორც ხედავთ დღეს დაუვიდეთ მოხუცთა თავშე საფარს. ეს ადამიანები ასე ვთქვათ, ყველაფერს მოკლებულები არიან და ამიტომ გადაწყვეტეთ, რომ მათთვის გაგველებაზებინა ერთი დღე და ჩვენი წვლილი შეგვეტარა მათ ბედნიერებაში. ამისათვის მოვაწყვეთ აუქციონი
გავყიდეთ ბარათები და შემოსული თანხა მოახმარეთ მათთვის სარავაგის ყიდვას. ხანდაზმულთა პასიონატი ქუთაისში 10 წელზე მეტია ფუნქციონირებს. დღეისათვის დაწესებულება 85 მოხუცისთვის ერთადერთ თავშესაფარს წარმოადგენს. ქუთაის ხანდაზმულთა პასიონატს სტუმრობენ ქუთაისის 51 საჯარო სკოლის აღსაზრდელები და პედაგოგური კოლექტივი, რომელსაც ერთი ლამაზი დღე აჩუქეს ჩვენი ხანდაზმულთა პასიონატის ბენეფიციარებს. დღეისათვის ჩვენ ხანდაზმულთა პასიონატში ირიცხება 85 ბენეფიციარი, რომლებიც 24 საათის განმავლობაში აქიმყოფებიან და მათთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა ყურადღებას იჩენენ და მოდიან აქ სტუმრად განსაკუთრებით ასეთ საახალწო დღეებში. მადლობის მეტი, რა გვეთქვით, მე ყურადღებას გვაქცევენ და ღმერთმა ორი ჩვენი ასაკით მოყაროს გამჭერმა. არაფერი არ გვაკლია, ყველაფერი გვაქვს, მაგრამ ეს ყურადღებას გვახარებს. ნამდვილად გვახარებს ეს ყურადღება. ქალბატონმა ნელიმ კი მოსწავლეებს სპეციალურად მათთვის შექმნილი ლექსი წაუკითხა. შობის მახარობლები იმერეთის გუბერნატორს და მერიის ადმინისტრაციას ფაიტონით ესტუმრენ და უდიდესი ქრისტიანული დღესასწაულის მოსვლა ალილოთი მიულოცეს. გალობელთა გუნდს მასპინძლობა ვიცე გუბერნატორებმა და მერის მოვალეობის შემსრულებელმა გაუწიეს. შოთა მურღულიას თხოვნით შობის მახარობლებმა მრავალჟამიერი შეასრულეს. მოსულები იყვნენ ჩვენთან მე-12 სკოლის მოწაფეები, რომლებმაც მოგვილოცეს შობა და სიმბოლურ სახით მას გადავეცით პატარა საჩუქრები. გვინდა რომ კარგად ისწავლონ და შესაბამისად ყოველივე საუკეთესო ვსურვებთ ისევ როგორც მათაც, ასევე თქვენს კიდევ ერთხელ მრავალს დაესწარით. შობა მოგვილოცეს, შობა, ამდეგი შობა, ალილოთი, ძალიან კარგი გუნდია და ძალიან კარგი ბავშვები არიან. მათ სურვილი გამოთქვეს, რომ არამხოლოდ მერიას, თქვათ ქუთაისს მიულოცონ ალილოთი. მე მინდა, რომ მთლიანად ქუთაისს და მთლიანად საქართველოს მიულოცოთ ამდეგი შობა. მინდა, რომ ბედნიერების, ჯანმრთელობის და ყოველივე საუკეთესოს მომტანი ყოფილიყოს ეს დიდი ქრისტიანული დღესასწაული თითოეული ჩვენგანისთვის. მე-12 სკოლის მოსწავლეები შობის მოსვლა საჯარო დაწესებულებებს ყოველწლიურად ულოცავენ, თუმცა მერიასა და გუბერნიაში წელს პირველად იმყოფებოდნენ. გვინდა და ქალაქისთვის, მერისთვის და ეგრეთვე გუბერნატორისთვის მიგველოცა შობა. ჩვენ ფეხი ფეხბედნიერი ყოფილიყოს, წარმატებული წელი ჰქონოდეს და უფლისწყალობა არ მოკლებოდეს, რაც მთავარია. შობის მახარობლებს ვიცე გუბერნატორები და ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელი ტრადიციისამებრ ტკბილეულით გაუმასპინძლნენ.